Right. ეხლა გადაიდეთ სერიოზულ რაღაცებზე, ბიჭო. კიდე რა ეთქვი მან და კაცო? ეხლა გამახსენდა. რაო, რაო, რაო. რილაქსაო, თიც დააჭერო და ბალღი გაჩდებაო. ა? ეასო შენ ამადა მაქალაქში რა მოგივიდა შენა, ჰა? არც მეცინება და არც რა. რა თითი და რა ღილაკი, ბიჭო. ე რეგიონები ერთი მაგითავ დგავართ რომ ბარღებ ჩვენ გემოზე ვაკეთოთ და ეგეც გაგვიუქებეთ ახლა აბა თითიო კაცო მე მე თითით ხაშრამო როგორ ავიღო ჰა ჩენა ხურო პაატა არა ეგა კარგი ამბავი ბიჭო აბა დაფიქტი ახლა გონებაი მოუყარე თავი თანა აბა ახლა რომელი თითით უნდა აჭირო იმ კნოპკასა ჰა აი ფეისბუქზე რო ო ისა ორჯერა კლიკამ ეგრო დავკლიკო ტუპი გამოვა ისე დაკლიკო რაღაცა ჯდება მე მგონია რა დავკლიკო კარგია მაგრამ სერიოზულად აკაცო ან კიდე შემთხვევით სხვისი ცოლის ღილაკზე რომ მამიხდეს ხელი რა გამოვა ეგა ჰა უნე ო ახლა გოგია ცოლზე რომ გამექცეს თითი ხო გაგიჟდა გოგია ახლა მან შეიძლება არაფერი არ თქვა იმარა გოგია ხო გაგიჟდება ვაა ანა რომელი თითი გამოიდის რომელი თითით გამამდის უკეთესი ბალღი ესე იგი ცერათის თუ დავაჭერ ეგეთი ბალღი გამოა ხოშიანი ამას დააჭერ და თითით საჩვენებელი რო იწვენ ეგეთი გამოა ნეკათი რა უნდა გამოიდეს ბიჭო რა განეულია ესა და უჯიშო ბალგიც ეგეთი იქნება არა თიც არც განვიხილავ არ მომწონს კაცო მაგრამ აი მე რა უყო ა რა უყო აი მე შუა თითით გაკეთებული რა იქნება ბიჭო ოლულიანი შეიძლება გამოიდეს მე მგონი დაგეშდი თქვენასო ა გაითქვა და თითებზე გადავდივართ მე აბა უფრო ჰა სანაცავი რაღაცი ვიდი რაღაცი აი რაღაც ჩემ ფეხებად გინდათ მე ეგა ჰა მოდი რას გეტყვი მე თქვენ თითები აჭინეთ კნოპკებზე და მე და მარო კიდევა მივხედა ჩვენ საქმესა ტრადიციული მეთოდებით რა ვიდეო არ მამიშალეს ნერვები